ეს რას მოვესწარით? ინდოელებმა თავისუფლების მოედანი გადაკეტეს. ამ 1 იანვარს საერთოდ არ მინდოდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ უნდა განახოთ თუ რა ხდებოდა გუშინ ახალი წლის ღამეს რუსთაველზე. აი გთხოვთ უყურეთ ამ ვიდეოებს. ქართველი არ დადის. აი ესენი რომ იცოდეთ ყველანი არიან უცხოელები, მიგრანტები. აი ნახეთ ეს ფოტოც. ხო და კი ბატონო, სტუმართმოყვარე ქვეყანა ვართ. არანაირი ფობია არ უნდა გვაწუხებდეს. კაცო, ბოლო-ბოლო მეც მთაწმინდაზე იტალიურ ეზოში ვიზრდებოდი და სხვადასხვა დროს ჩემი ქართული ოჯახი 6-7-დან ერთად პატივისცემით თანაცხოვრებდა. მაგრამ აი ეს, ანუ გზის გადაკეტვა ძირითადად უცხოელების მიერ. ის რომ პოლიცია ამაზე არაფერს აკეთებს და ზოგადად ეს მასობრივი უკონტროლო მიგრაცია არის მოსაგვარებელი პრობლემა. ეს პრობლემა პირველი უნდა მოგვარდეს საზღვრებზე მეტი კონტროლით, ანუ ინდოეთის, პაკისტანის, ბანგლადეშის, სირიის და ირანის მოქალაქეებს არ უნდა შეეძლოთ საქართველოში უვიზო შემოსვლა. და კი სამწუხაროდ ამ ქვეყნებთან დღეს ჩვენ გვაქვს ირიბიან პირდაპირ უვიზო. მეორე გასართულებელია საქართველოში ბინადრობის უფლების მიღების პროცესი. რადგან დღეს ყველას ვინც კი აქ ბინას შეიძენს